მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ როგორც ან Brawl Stars-ის ვიდეოს ახალ ეკაუნტს ვქნით, როგორც პოსტში დავწერე და ძალიან ისე 13 ლაიქსი თუ 14 ლაიქსი ავიდა და ძალიან გამიხარდა პოსტი რა. ხო და ანუ პოსტ დავწერე, უმაგრეს ვიდეოს გადავიღებო და ეგ არ ვიცი თქვენთვის მაგარია თუ არა, მაგრამ ანუ ძალიან მაგარი იდეა ალბათ რა. Brawl Stars-ის ახალ ეკაუნტს ვქმნი და 10 დღე უნდა გავატარო რა ამ ეკაუნტზე მოკლედ და თუ მოგეწონებათ, შემიძლია მერე გავაგრძელო 20, 30, 40 და ესე მივყვე რა. და დავიწყოთ, ხო სტუმრები ყავს ისე დამავიწყდა რომ მეთქვა, მიესალმეთ ბიჭებო. მოგესალმებით მეგობრებო. ხო და ალექს გეიმსი ყავს და უბრალოდ გიორგი არხი არ აქვს, თორე ვიტყოდი. კაი, ჰა მივაწერო 3 წლის ვარ. ნაის 3 წლის ვარ, ხო ხო, ძალიან მართალია იმენა. კაი, ხა ამებს გავივლით და თავიდან ბიჭები არ დაგვიჯოინდებიან, იმიტომ რომ მაღალ თასებზე არიან, მით უმეტეს ალექს გეიმს ძალიან მაღალ თასებზეა. 47,000-ია თუ ვოცდები, ხო და ცოტა რომ მოვიმატებ თასებს, ხო, დამავიწყდა. სადღაც 1 საათიან ვიდეოს ვიღებთ რა, ან თუ გვეყოფა თუ არ ვიცი თუ გვეყოფა, მაგრამ სადღაც 1:50 სადღაც 40-დან 1 საათამდე იქნება მოკლედ ვიდეო, ანუ სტრიმი არაა, პროსტა ესე ვიღებთ რა. ხო და 1 საათში ალბათ ერთი 500 თასი ავალ, 500 არა მგონია, მაგრამ ხვალაც დაიდება, ხვალ შეიძლება დაჟე ორი ვიდეო დავდო, არ ვიცი, მაგრამ ჯერ ვითამაშებთ და მერე იმას ვიზამთ. აი, წავეხა ის თამაშ გვასწავლის, მაგრამ ერთი 700 ჯერ მაქვს ეკაუნტი გაკეთებული, ასე რომ არ მჭირდება, მაგრამ რა ვქნა, მეც გამავლევინებს რა, ხა თამაშმა არ იცის, მე თამაშობდი თუ არა, მაგრამ ოკეი. მერე თუ გინდა დამატება ვიდეოს კომენტარებში დავწერ ამის ჩემ იმას. აიც რა და შემოხვალთ. და გიორგის აიცსაც და ალექს აიცსაც დავწერ თუ რა თქმა უნდა მეტყვიან დაწერეო. რავი, გინდა დავწერო. ხა ბიჭებო. თამაშობთ რა. ვიცი თამაშობთ რა. რაო, პერკი გასი, არა მე პერკი გასი არა მიწერება. რა დავიწეროთ? რა დავიწეროთ? აი კვატი დავიწეროთ რა, კვატს ვიწერდა რა. რა დავიწეროთ? ქართულ ცოშას მივაწერთ თუ შეიძლება რა, ვიცი ხანდახან არ მიშვეს ხოლმე და. რატო არ შვება ბიჭო? აბა ირანი მეთქი, აბა ფინეთი, საფრანგეთი არ შვება, კაი, პროსტა მივაწერ ამას მოკლედ. ეგ არის, შევქმნით, ჯერ არ დავამატებ ბიჭებს, არ შევაწუხებ. აუ ხა ეს უნდა გავიაროთ არტი ბარო ბრატ. ჩვენი არტი. სტარ პარკი, ის დამპალი სტარ პარკი. აუ რა ცუდი იყო ხალხო, მესამე სეზონში რო დაემატა ჭედვა თუ არ ვცდები, მესამე სეზონი იყო. ოპა, welcome to Star Park. Thank you. მადლობა. აი, ამებს ავიღებ ახლა უცებ. ხო, ისი სხვათა შორის რა უნდა მეთქვა? ამებს არ ავიღებთ თავიდან, ვაიმე, აუ, მოშორდეს ეს ხა. ეგ არის. თავიდან ამებს არ ავიღებ, აი მარტო ამას ავიღებ, ბლინგებს და რაღაცებს, ბლინგებს ავიღებ აქედან უფრო. აი, აქ ამას ავიღებ და ბლინგებს ავიღებ რა აქედან. სკინს უყიდი ვინმეს რა, მაგრამ შელის უყიდი. ბიჭო, შელის უყიდო ვაფშე სკინი? რავი, რა თქმა, თუ ვინ აუყიდი რა. აუ, დაჩუქნია? ჰა, ხო, 5000 ბლინგი მაჩუქეს უფრასოთ მეთქი, უფასო და რავი, უყიდო. ხალხო, აი ესეთი სკინებია, ესენი ძესკი სკინებია. ხო და რავი, არ ვიცი რა, თუ გინდათ. რავი, ჯერ არ მინდა. პროსტა გავაძლიერებ ამას და ეგ არის გავაძლიერეთ. ოკეი, რა 5 ბრაულერს გავაძლიერეთ. სკინს რავი, ჯერჯერობით არ უყიდი, არ მინდა იქნება რამე კაი წესიერ ბრაულერს უყიდო რამე კაი სკინი. ხო, მოკლედ, აი ეს არის ჩემი ID, ვაიმე, არ გავიდე თამაშიდან. ჰოლესომე კვატი 01 რა ჰოლსომენ. კაი, რამე ის არ გვაქვს ხო ჯერ ის არ გვაქვს დიდალუთობით. კაი, დავეწყეთ ახლა სოლოზე და თქვენ რას თამაშობთ? რანკედს ხო? რანკედს. ოკეი. დაიწყო თამაში. ინახე ტიპს რანაირი წარწერა აქვს შეხედე. რუს ვიღაცა სტილი რაღაცა წერა. აი გავხსნათ ეხლა ჩვენ და იმედია გვეყოფა 1 საათი და შუა ვიდეოში არ იმას იზამს, თორე გავჭირავ. ხო და მოკლედ ამ აკაუნტს გავავითარებთ და ხო ეს დავაყენე ეს თეთრი რაღაც ჩანს თქვენთან. აი რო ვადებ ეკრანს რა ჩანს. ხო და ალბათ გამოჩნდება. ჩემთან ჩანს, მაგრამ აი ერთი დიდი ალბათობით ერთი 200-ს რომ მოვიმატებ, დავიმატებ ალბათ ბიჭებს. აქ. აი ეს ბურტებთან თამაში აი მიზიზღება რა, იმენა ტვინის ჭამა ხო იღებს ვიდეოს არ გავაფრინო. ეხლა შუა ვიდეოში რომ გამოირთვს იმენა გავჭირდა მაგას. აუ სად არის ეხლა ეს ბოტი? იმენა აი ბოტებთან თამაში მიზიზღება ჭი. დადიან აქეთ იქით. ერთ გარტყმაში მაქვს საწყალი. ხო, ანუ 12 დღეა ვიდეო არ დამიდია, იმიტომ რომ სკოლა ისა და იმდენ დავალებებს გვაძლევენ. ვიდეოს ფაქტიურად ვერ ვიღებ რა და უი ხა რა, ვაიმე ხალხნო, ვაიმე რამდენი რამე გვაქვს, უფასოდ ამას შეხედეთ. 3 ბრაულენტინის ყუთი, 5 ქაოს დროპი. აი ხა ჩემი საოცნებო, ჩემი ოცნების ბრაულერი რო დავაგდო, აი გავჭირდა, აი მინდა აი გავჭირდა, მაგრამ გავაფრინე. ხო, ანუ ჩესტერია ჩემი favorite ბრაულერი, რომელზეც ვოცნებო, ვაიმე ის რას დავაჭირი 52 ლარად არ მიყიდოს ეხა ეს თუ რა ვაფრე. არ მიყიდოს ეგ არის. ვაიმე რა ხდება, აუ გააჭირდა ჩემი. კაი, ჯერ მოდი დავიწყოთ ბრაულენტინის ყუთებით. 3 ბრაულენტი ყუთი გვაქვს და გივხსნათ. სკინი შეიძლება არ დამიყიდოს, მაგრამ კრედიტებს მაინც მოგვაყრის. აი კიდე 5-ის. სხვათა შორის აქ ბლინგებიც არა, რაღაც პლეიერ აი მაგალითად მეჩაყუთის ის გვაჩუქა. პლეიერ აი ხონდა დავიყენებ იმას. ოკეი. ოპა, აუ რა ხე რამდენი პლეიერ აიკონი გვაქვს უკვე. რაღაც 3 და თავარი 5 ქაოს დროპი ხალხო, 5 ქაოს დროპი. გთხოვ რამე ამოვიდეს რა. კაი დავიწყეთ. არა სუპერ ეირი. ყველაზე მეტი მქონია 8 ლეჯენდარის ქაოს დროპი რა. ოპა 4. არა. ეხა ყველაზე მეტი ექონია. ულტრა ამოსვლია, მაგრამ 8 ცალი ეგეთი. ოპა, მითიკი 2 ქაოს დროპი. ოპა, ლეჯენდარზე გადავიდა ხალხო. ოპა. ოპა, ულტრაზე 2 ულტრა ხალხო. 2 ულტრა, 4 ულტრა. ხალხო 4 ულტრა. ვაიმე დედა. თხოვ. აუ ჰაიპერი რა შემჭირდება. 1000 ბრინგი. ოპა, მაქსი ჩემი, რა ხდება რა დღეა? მაქსი და ბასტერი ჩემი. რა იყო ეს რა დაწყებაა ჩემი? 2 მითიკი ბრაულერი ხალხო. ჩემი კაი. თან მე რომელიც ამ ჩემი ფეივორიტ ბრაულერი ბასტერი ყველაზე მეტად მიყვარს თან და ეგ დავაგდე, ანუ რა ხდება ხალხო? მეტყვით, აი ამას შეხედეთ. 10,000 ვაიმე არ მეყედოს. 20,000 ვარ და უკვე 3 ბრაულერი, მაქსი და ბასტერი, ჩემი. და 20,000-იანზე არ მყავს ბასტერი, აი მითხარით, ანუ ეს რა არის? აი მითხარით რა არის ეს? მაგრამ არ ვიცით. ბიჭებო, თუ ხედავთ ეხა ამას გაჩვენებთ, აბა თუ დაინახავთ. შეხედეთ. ხედავთ? თამაში. აა, მაშინ ვერ დაინახავთ, ოკეი. მერი განახებთ, ნუ ხო შემოხვალთ არა. იგრევე იმას ვქი, აი 4 ულტრა ცხოვრებაში არ მქონია, ხო თუ არა არ მქონია. აი რავი შეიძლება ვითამაშოთ იმის კვესტებისთვის მოვინახავ მაშინ და მეოთხე ბრაულერი ნიტაც ავიღეთ. ის რა ვიდეოს დაწყება, არ ვიცი, აი ამ ბრაულერზე ვითამაშოთ. უკვე 9 წუთია ვიღებთ. აი დედა. მომენტებს დამოჭირდება, აი მოკლედ, აჰა, ჩვენ ანტიტანკი თიმი ვართ, ფრენკი ტანკია, ბაზი ტანკია. თუ დიმი არა, ბაზი ხო ტანკია. ხო, ტანკია. ო, დიმის დილერი არ იქნება, იმიტომ რომ. არა, დამეჯ დილერი. ეს არის. მე დამეჯ დილერი ბრაუნერი პრომოშენი. ის რა დაწყება, აი გაფიცებ ჩემი. აი მართლა აი გავაკეთე ცხოვრებაში 4 ულტრა არ მქონია და 20,000-იან აკაუნტზე ამოვივიდა და თან რა ბრაულერები, მაქსი და ისა, რა ქვია მის ბასტერი. თან ჩემი უცნების ბრაულერი არა, ბევრჯერ ყოლია ბასტერი, მაგრამ ძალიან მიყვარს, აი გიждები. ოკეი, ისეც 8000, ოპა, ახალი 12 საათზე ედგარი გვეყოლება, მოკლედ. უეჭველი ბასტერია მყავს 1000-ზე. არ ვიცი, მაგრამ ამ ეს ბასტერს დიდი ალბათობით ჯერ 9 ფაუერზე გავაძლიერებ. ნუ მაქსიც ძალიან მევასება, მაქსით თამაში ვიცი. რა თქმა უნდა, ნუს ბრაულიდან ვისწავლე. თითქმის ყველაფერი თამაში მაქედან ვიცი. რა მიგოჩუქე ეს? ოპა, ჯეკპოტი დამეცა ხალხ, ნუ 100 კოინი მაჩუქეს. მოიმედე და ბიჭო, შემთხვევით რამე ეხა ორი კოინი რომ ვიყიდო 100 ლარად ხო გავაფრინე. 100 ლარი არ მაქვს, მაგრამ ფული არ არის ხა, ფული არ არის. აი წამო რამე პლეირ აიფ დავაყენებ. ამ პლეირ წამო დავაყენებ. არა, ბასტერი, არა, ფავორიტ ბრაულერად დააყენე ბასტერი. რა, მიყენია უკვე. ანუ ხალხმა 20,100-იანი აკაუნტი, ანუ ჩემ მთავარი არა და მაგაზე ბასტერი არ მყავს და 28,000-იანზე დავაგდე ბასტერი. ანუ რა წესია, ა? აი არ ვიცი რა, აი არ ვიცი მოკლედ. აი ამას დავაყენებ. ტიტული ჯერ არ გვაქვს, ტიტულია თუ რაც არის, რა ვიცი. ხო და მოკლედ ნახეთ, ესე იგი ბრაუპასი 1-დან, აი სუსუ ბოლომდე, აი სუსუ ბოლომდე არა, მაგრამ 1.50-მდე თუ 60-მდე იყოს. დავაი, ბაზარი არ არის 60-მდე, არა. მოდი 50-მდე იყოს და მე 50-დან 60-მდე გავაკეთებ. ნუ არა, ფერი იქნება იქ, მაგრამ და გრანდიოზული გახსნები გვექნება. დიდი ალბათობით ეგ ვიდეო კვირას მეთქი. შაბათს არ ამგონია რომ დაიდეს, იმიტომ რომ შაბათს ყველა კვესტის გაკეთებას ვერ მოვასწრებ. ნუ სულ უნდა ვითამაშო. სულ არ ამგონია ეხა. დიდი ალბათობით კვირას დავდებ 1-დან 50-მდე რა. თაის და ლეჯენდარსაც გავხსნით. არის შევაგდეთ. ცოტა ხანში ბიჭებსაც დავიმატეთ. შეიძლება 1 საათზე მეტი გავაკეთო, თუ მეყურა, დრო მაქვს ბევრი, მაგრამ პროსტა გიგაბაიტები. ბოლოს რო ვნახე სადღაც 25 გიგაბაიტი მქონდა და არ ვიცი, მაგრამ ოკეი. ვაფშე არაფერი არ მეკეთებია, მაგრამ ოკეი. ცოტა ხანში იმიებსაც ავიღებ, რა ქვია იმას. დეილი ვინებსაც ავიღებთ, აი 50-ზე ავიღებ. სად ერთი მოგიგო ბიჭო? ვინ მოგიგოთ? მე მოგიგო 31. შევიგა. ოპა, ტანკი მივა, დერელი ტანკი, არა, დერელი ტანკი არა, დიმეჯ დილერი. ოპა, დავაი, ეხა ნახე, დავტროლოთ და ეგ არის. ტრიკშოტ ხალხო, დაინახსოვრეთ, ჩელის ტრიკშოტები. ხო, სულ დამავიწყდა, ალექს გეიმსი გადადია და გამოიწერეთ, 200-ზე უნდა ავიდეს. უეჭველი და ჩვენც 300-ზე გვინდა რა და კომენტარებში კიდე დაუწეროთ გიო შექმნას არხი. ცხვენი, ანუ რისი ცხვენი, ანუ მე ცხვენია, ჩემ ვიდეოებს არ უყურებ, ან ვუყურებ, პროსტა დაწეული მაქვს ხმა, იმიტომ რომ ჩემი ხმის გაგონება არ მინდა. ანუ რანა საერთოდ სხვანაირად ვლაპარაკო და სხვანაირად ისმის. ოპა, ექსტრა კვესტები. 10 ხელი უნდა მოვიგოთ შელით და მითიკის თადროპი და ნიტათიც. რომელი უფრო ადვილი იქნება, შელი თუ ნიტა? ნუ შელი იქნება უეჭველი, წამო შელით. შელით გავაგზავნოთ თასები საკაჭ აპუშო. და ხალხო, ანუ აი ძალიან კაი დაწყება, ეგრევე ბასტერი და მაქსი მივაყოლეთ. ჰაიპერ ჩარჯი, რო შელის თუ გავმაქსავ ოდესმე, ალბათ გავმაქსავ. იმის 5000 კოინის დახარჯვა აღარ მომიწევს, უკვე დავაგდე. ჰაიპერ ჩარჯი რა ღირს? ჯემებად. ერთი 500 ჯემი ღირს თუ რა ღირს? ძალიან ბევრი ღირს. მარტყუილად, ვაფშე არაფერს არ აკეთებ. ოკეი, დავაი. აჰა, ედგარ აიღე და გაიტანე. პრაიმ პატრიკი. დაუგულოთ პრაიმ პატრიკი, ოკეი. ეგ არის ხალხო დაგვეწყო ისენი, რა ქვია, ხო, აი daily wins-ის new rewards every day, ყოველ დღე, ხა lucky day რომ მქონდეს, არა მგონია. არა. ო, კაია. რა 5 ჩვეულებრივი შთადროპი და ბოლოში ერთი ქაოს დროპი. ეხა იმ ქაოს დროპიდან რო 8 ულტრა მოვიდეს, ვაფშე გავგიჟდები. მე და აი გავაფრენ. აი ძალიან კაი აკაუნთია. აი აკაუნთი არა, შეიძლება მე შეიცვალოს და ძალიან კაი დაწყება იყო მოკლედ რამდენი შევთქვი უკვე კაი. ო ნახე რა თიმი ვარ. რა წერია? პ ისა რეგენტ უკან შეიძლება ვიკითხულობ. პეგენტ ლეონი და ვიღაცა ჩესტერი ლამპინიკი თქვა. მოვიგეთ easy peasy-ზე. კიდე ეს? ოპა, ვისრიგები ვითარდება. ჯესი საერთოდ კიდე. ქაოს თარდროპი და ვაიმე ლეჯენდარის თარდროპი. ეს ზიადებანო, ამას უნდა თამაში. აი შევჭრიდოთ. ეგ არის. დიდი ალბათობით შელის 7 ფავორზე გავაძლიერებ და უფრო მარტივად ავქაჩავთ ასებს. Click games-ი თუ fast forward-ი. არა, ეს ჯობია. მეტი ფული აღარ გვაქვს სამწუხაროდ. ჩვენ ღარიბები. ეს ვიღარ გამაგიჟო. ო, ვაფშე ბიჭო, ბასტერს ხო არ უყიდო სკინი? ვაფშე ბასტერს უყიდი. ბიჭებო, ბასტერს უყიდო სკინი? კი, რა ვიცი, შენი სკინის ხებია. ო, აი ამას უყიდი, ახალი სკინი როა, ნახე რა ძესკია და ო ამას უყიდი. ხახეთ ხახო, ახალია. ეკვილიბრიუმ ბასტერი. ოპა, პლეიერ აიკონიც მოყვა. ო, ეპინის დავაყენო და პლეიერ აიკონს ვაყენე. ავაყენებ, რავი. აგერ უმშვენიერესი არის. და აი აქ დავაყენებ. აი ამის მაგივრად არა, ამის მაგივრად. მოდი აი აქ დავაყენოთ ეს და აქ დავაყენებ. და ბასტერის პინს დავაყენებ, ბასტერი ჩემი ფეივორიტ ბრაულერი და ყველაფერს დავაყენებ ვაფშე. კაი, დავაი წავედით, ავფუშავთ ასებს და რამდენი 17 წუთია ვიღებთ, რა მალე გადის ეს დრო რა არის. ხო, მერე ვიდეოს გარეთაც ავქაჩავთ ასებს, რა თქმა უნდა. თაიერებსაც ავქაჩავ და ეგ იქნება. ვაიმე რა ხდება, რა სჭირავს ჩემი ხანდახან. ბანძი ინტერნეტია ჩვენი და ხანდახან მაგარს იმოშვება და ბოლოს უკვე ბიჭო 60 და რაღაცაზე ვარ თუ არ ვცდები. ეხა აი ერთ გოლს გავიტან და გეტყვი. ვა ეს ინტერნეტი მაგას. ვაიმე ფრენკ აი აუ ფრენკის პრაიმი შე რა ფრენკმა რა ქნა იცი? ერთი სუპერი გამოიყენა და სამი კაცი მოკლა თითქმის. მე და ის მიგვაყოლა მურტისი და ელ პრიმო ერთი HP-ზე დატოვა. ეს გარტყმა იყო რა. აი ბუტი ელ პრიმოს პრაიმი. ეხა ნახეთ ხალხო. რონალდოს ფავერ 50 family friendly content, რა თქმა უნდა. მურტის მომერა კილერი გაწერია და კილერი კი არა პილისა ხარ, ჩმორი ხარ, ჩვეულებრივ. მე გაძლევს. ვა, ჩემო რა ხდება? ბიჭო 83,000-ზე ვარ რა. ოპა, ეპიკის თარდროპი და ეხა ამოვა ბასტერთ. ოპა, თარდროპი. ეხა რო ამოვიდეს რაღაცა მითიკის თარდროპი. არა, კვერცხობა რა თქმა უნდა. კვერცხობა. ოპა, დავი მოცით გავაძლიეროთ ბარემ 8 ფაუერზე და გეარი უფასოდ გვექნება. და შელის ხახო, ისე უკვე ძალიან ისეთები ვართ, ანუ უკვე განვითარდით რა, განვითარდით. ორი უმაგრესი ბრაულერი ყავს და დამიწერეთ კომენტარებში რომ გიომ შექმნას YouTube-ი და რა ქვია, რომ 300,000-ზე, ხო, რომელი ავიყვანო 300,000-ზე. არა, მოგოს ჯერ ადრეა, არა, ჯერ ადრეა. მეორე ნაწილში ვიტყვი მაგას. ნუ ერთი ბრაულერი უკვე ვიცი შელი იქნება, შელი საუყანო ალბათ 300-ზე. ახ. უკვე გარანტირებულად ვიცი ამ აკაუნტზე 1000 თასიანი რომელიც იქნება. რა თქმა უნდა, ჩემი ფეივორიტ ბრაულერი, რა ქვია, ჩემმა სტუმრებმა იციან უკვე რომლებია ეგენი, რომელია, რომელი ბრაულერზეა საუბარი. აბა თუ გაარტყამთ, რომელი ბრაულერზეა საუბარი? აჰა. ლეკიშვილმა მე და ლეკიშვილი რამდენი ხანია ვიცნობთ? 1-4 წელია. 5? უფ, კაი, რა თქმა უნდა, არ ეს ეცოდინება ყველაფერი ჩემს შესახებ და მეც ალბათ ვიცი, რავი. 6 ხელი მინდა და მითიკს თადრობს ავიღებთ. რამდენი ხელი დამჩვა? 3 ხელი რომ მოვიგო, ქაოს დროპი მექნება. რავი, 1000 ფული, კოინი უფრო სწორად, ფულია იგივენაირად. ამის სკინი უყიდო არა, შელი ვაფშე არ უყიდი სკინს. რაში მჭირდება შენი სკინი ვაფშე, შენი სკინი არა. ერთი პრინცეს შელი მიმწოს მაქედან და ისა, რა ქვია, სტარ შელიც, შელი სამი სკინი მომწონს ყველაზე მეტად. სტარ შელი, პრინცეს შელი და ჰუთჰუთ შელი კი არა, ვით შელი. ჰუთჰუთი უფრო ვარცხობა. ის ძველია ძალიან. დავაი, მივაყარეთ, ბიჭებო, დავაი. ოპა, ბალის პრაიმი, აჰ, პრაიმი, ოპა, გაიტანა. აჰ, ნახე, რა დღეშია. დავაი, ოპაც, ეხა ბურთი მე მინდა, ეხა ტრიკშოტებს ჩავატარებ, მაგრამ დერილი მიშლის ხელს, გადერილი აქედან. აი ეგრე. იზიზე ეს არის 100-ს გადავჩდით უკვე, რაც ძალიან კარგია. ой, მე ხმას ჩაუწიო. ოპა, კიდე სტარდროპი რა იყო, ამიგე მითიკი მინდა რა. ოპა, ჯემგრები გაგვაცნა, მაგრამ ჯემგრებს არასდროს არ ვთამაშობ. ყველაზე კვერცხობაა. 120 თასია ვალ და რენდომი მექნება, რენდომ სტარდროპი. ის ახლა ნუ კაია, ანუ ეს უფრო კაი გახადეს. თან უფასო ბრაულერებს გაძლევენ, აი 160 თასზე, 165-ზე დაჟე ის არის ქაოს დროპს გვაძლევენ. ეს ძალიან კაია. ხო და ხახო, ერთი ამბავი მინდა გითხრა და ჩემმა სტუმრებაც არ იციან. მოკლედ, ანუ ჩემი და ნუ ჩემ გამოწერობ თქვენ არ იცით ალბათ მე რომ დამყავს ხო და დღეს მეგი დააგდო. 8 ულტრა ლეჯენდარი სტადრობიდან, ქაოსდრობიდან უფრო სწორად. და 6 სკინი იყო, ერთი ჰაიპერი და დანარჩენი ორი იყო მეგი და მენდი რა, ეს ორი ბრაულერი და მინა. აი ჩემი და გაგიშდა მენდი მეთქი, მეგი არასდროს არ ყოლია. ნუ მეგი მყოლია, მაგრამ ეგეც გამიხარდა, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთხელ მყავს დაგდებული მენდი. მენდი, მეგი. კიდე სტადროპები იხსნება, დავაი, იხსნება. ბიჭებო, ხო არ დაგიმატოთ? თუ არა. არა, ჯერ არ მინდა. წაგებები დაგვიგროვდა ლომას და. წაგებები? აა, თქვენ ხო რანკეთს თამაშობთ? ხო, მაგრამ ეხა დუელზე ვარ უკვე. აა, ოკეი. რავი, მე რო შემოვიდე შეიძლება უფრო დაგაკლოთ, რავი, 8 ფაუერიანი შელი თუ არ. გაჯეტი და გიარი მაქვს. შელის დიდი ალბათობით 8 ფაუერზე დავტოვებ, იმიტომ რომ არ მომწონს ეს ბრაულერი. ნუ კაი ბრაულერია პროსტო. თამაში არ ვიცი. ერთი შელის ტრიშოტი ვიცი, აი ეს ახლა თუ სუპერი ამევსება განახებთ. წეღან გავაკეთე სხვათა შორის, აი მოდი ამოვსებინე, აი ახლა ნახეთ, აი ესა. აი ესე. ბურთს ისვი და სუპერს მიარტყამ კიდეც და ეგ არის უფასო გოლია, ბრატ. რა თქმა უნდა, მე ვარ ყველა ხელის სტარ პლეიერი. სწორედ თუ მინდა ეს ისიც უყიდეს სტარ ფაუერის და უყიდო, რა ვიცი. ვიღაცა ისა რეგენტ ლეონი მიმატებს. ადი შენ რეგვენო შენ. არ დავიმატებ. ბიჭო. ვინ არის ტიმეიტებში? ოპა, აი ეს ის არის. აა, გოლაო ვიღაცა. ტიპი ნახე 600. 2025 შექმნა და ტიპი 614-ს. What the fuck man? ოპა, ეხა ბიჭო ბუზე ვავსებთ. ოპა. აი აქ დაგვიწერეთ რომელია ვიყო, აი აქ აი ეს MG თუ B-ია. დავაი წავედით. დავაი ცოტა ხანი ავქაჩოთ თასებს. და მერე დავიმატებთ ბიჭებს. დავაი ეს მოდი. ფუსაწყალი რატომ მოვყალი ჩემი? მოდი აქ. მიდი ელე პრიმო ხა გაიტანე აუ. ფუიმე როგორც ეს მე გავიტანე. ბიჭებო მოგებას გისურვებთ, მოჭვე უნდა მოიგოთ ახლა. ბიჭო რას ქაჩავთ? მეებს ქაჩავთ უბრალოდ. მე ლერილი. ოკეი. გიო მე მგონი არაფერს. 4 კილი გავ. შელი? აა შენ ხო 800 რაღაცაზე ყავდა. აი ახლა მესამეზე გავიდით. მესამეზე, არა უფროს მე არ დაგაყლებათ არაფერი. ოპა, კვესტები მიდის და მიდის. ოპა, ხალხო, რომელი ავიღო ბიჭო, აბა თქვენ გეტყვით ეხა სუპერეირებიდან ბევრი სუპერეირია: რიკო, ჯესი, დაინა, დერილი, პენი, ტიკი, კალი, 8-ბიტი, ჯეკი და გასი. რიკო ან დერილი ან გასი რომელიც წინდა. უფრო რიკო. რიკო? აი ავიღოთ რიკო. რიკო. მერე ცოტა ხანში აი რიკოს მერე დერილს ავიღებ და დერილის მერე დაინა უნდა ავიღო უეჭველი. 5 ბრაულერი უკვე. აი ძალიან კაია. აი ძალიან. მე მომწონს რა. ორი ხელი დამრჩა და მითიკს გავხსნით. 30 დღეა ჩემი კაი იმენა გეფიცები. აი მაქსიც ძალიან კაია და ბასტერიც კაი რამდენჯერ ვთქვი. Let's go, let's go. ეს ახალის დავამატე, აი ეს ალბათ ხედავთ აი ეხა რომ ამას რა თეთრ იმას რა. აი ჩანს სად ვაკლიკავ და რებს ვაკლიკავ. ოპა, ორი ნიტა და ერთი შელი ვართ, ეს მივაკალი, მოდი აქ. დავაი. მოდი აქ. გამომავდოთ მაშინ. ოკეი, ბიბი, let's go. ბიბია წერია და ნიტათია, this is logi. კაი. მიდი ბიბი გაიტანე, ბიბი. ნუ ნიტა ხარ, მაგრამ ეგ არის. ერთი ხელი და 150 გადავცდით ვაფშე და 12 ვისტრიკი. ნაის, მე მომწონს. ცოტა ხანში კვესტები გავხსნება. აი კვესტები რო გაგახსნება დავამთავრებ დიდი ალბათობით. 27 წუთი ავიღებთ, ნუ 1 საათიანი არ გამოვა, მაგრამ რავი ბიჭებო, დაგამატებთ, მოდი რა, რავი თუ გინდათ. კაი, ხო მოგჩები სამხრეთზე, კაი, ჰა მოდი და მაგას. ხო იცი ბიჭო, აი. შენი ID ვიცი ზეპირად. აი ბიჭო, რავი გამოვაჩინე, აი ხო ეს არის. აი ეს არის კოდი. შეგიძლიათ აი ეს ჩაწეროთ, რავი და აი ზიბებერი. ავი, აჰა, გამოგიგზავნე. წესით სწორად ჩავწერე, იმიტომ რომ ვიღაც ამომიგდო. ეგ არის ხო. აი ეს არის ალე. ბარო ბრატო. ოპა. დავასუბსკრაიბ. კამოცა მე შევცვლი რა, ვიყო, რა ვიცი, რა გავაძლიერო. 1800. გამახსო მაშინ ვინმე და გამახსო რა 7-ზე ან 8-ზე ან 9-ზე უნდა ყავდე. რავი, იყო ბასტერსი ჯერ არ ბასტერი ჯერ არ მინდა რომ ბასტერს შევეხო, იმიტომ რომ მინდა რომ მე ერთიანა დავფუშო ვიდეოში რა, ერთი 500-ზე მაინც. დიდი ალბათობით ლაივიანი. ბარლი რა აიღე. გიო, შენ შელის აიღებ თუ მე რამე ავიღო? შეიყავ არა გასწრება. აა, კაი ჯიგარ. კაჩო, შელი რამის მე ავიღებ მაშინ ლერილას და აა, ჩესტერი, რავი, მე მგონი კაი კომბოა, რა მაპია ვაფშე? აა, სულ კლეკია, წავიდეთ. ერთი ხელი მინდა და ქაოს დროპს მივიღებ. იმიდან რა ტროფი რო ავდიდა, 165-ზე რო ავალ. ხა სანამ ჩაეტვირთება ჩემი. აუ, ერთ საათიანი კი გამოვა მაგამდე. ერთი 10 წუთი ამას უნდა ველოდოთ ეხა, ჰეი, შენ მოდით. 10 არა, მაგრამ ერთი კი. ეს ძლივს. ისა ერთი წუთით მამაში წავიდა. ხახნო, ისე ახალი თამაში აღმოვაჩინე, რაღაცა გაექეცი ცუნამსო თუ რაღაცა რა, ახლა მაგას თამაში და შემიძლია შემოგთავაზოთ ეგ თამაში Roblox-ში რა, რაღაც ახალი თამაში. არ მევთავაზობ. აჰა. მეც ვიცი ვიღაცამ რაღაცა ის აი ქართველია ვიღაცა ნინუაუ თუ რაღაცა. ყველაზე მაგარი ბრეინროტი ვაქვს დივაინი. გადაიღო ფეხბურთი. ო მივაკალი დებილი. სტუთი ძალიან ცუდად თამაშობს. მე უკეთესად თამაშობ. მოდი თუკალ ეგ არის თუკალი. ხო, ანუ ცუნამი, ანუ ცუნამს უნდა გავექცეთ ბრეინროტიო თუ ანუ რაღაცა ეგეთი ქვია რა. ხო და ვიღაცა მაგ თამაში მაჩუქა 83 კვადრილიონი რაღაცა კატა თუ რაღაცა და კიდე ისა რა ქვია იმას კაპუჩინო ასასინო 38 კვადრილიონი და იმდენი სპიდი ძალიან ჯიგარი ვიღაცა. მე 400 რაღაცა მაქვს სპიდი. ოპო, ისე იგი მოიხოთ. რაღაცა სტელა ბრეინროტებია. ანუ პროსტა შევედი და ჩემი და გიჟია მაგაში. ოპა, კატვაში მოკალი საწყალი. ოპა, ცხრიანების თიმი აქ, ხა, მიშველეთ. ოპა, ლეონი გაქრა. ნუ მიშველეთ არ მჭირდება რომ მოვიდეს ვიღაცა, გავაქრობ. მე მგონი აგერა. უდი აქ, მოკალი. აუ, ვიხო თუ რა ვქნა? არა, არა ვიღებ. მიდი, აიღე ხა. აი, გაჭირდა. არა. მარტო ხარ იცოდე ალე, მარტო ხარ ხა რაც სხვასაც. აი, რვიანები არიან ხო? აუ, კაი, ავიღებ. მოკვდი ჩემი. ოპა, გიოს პრაიმ, ოპა, პრაიმ თიმ. აი, მე მაგრა თამაშობ. ოპა, ორი თიმია, ცოტა ხანი გაცელი, დავაი, მიდი, ეგ არის. საღო, ეხა ნახე. ეს რა შვრება? ეს მოკლება. არა. ო, გაჩდი მეთქი წავაგეთ, არ შემიხედავს და არა უშავს. სუპერმან კლას. ვიღაცა უსმანი მიმატებს რა, უსმანი არა, უსმალეთი კიდე. ბიჭო, რო გავიდი, შეიძლება ქაოს დროპი მაქვს და მითიკი. გაიკარგა. დავაი. ხა მითიკის თარდროპი, რა ვიცი, რა მოვა აბა, დაწერეთ. დავაი, კაი. 150 კრედიტი. ავი, კაია. მაწყობს კრედიტი, ბოსავიყო ცოტა ხანში. დავაი, ქაოს დროპი. ოპა, ეპიკი, ოპა, მითიკი. ეხლა ლეჯენდარზე რო გადავიდეს, არა, მითიკია. დავაი. ოპა, არა, 200 ქოინი მითიკი. რა ქვია მეორეს. ჩემი ეგიო დაგიდა აგრე? ხო წეღან ხო თქვი. ნუ 9-ზე გაძლიერე. ნაის. დავაი, ალე რა შვებ? არ გახვედი? არა, ბიჭო, არ გახვედი. მე მგონი ეს რემონტი. კამა. გიო, თუ გინდა აიღე ბიჭო მიპლი. ალესთან ახლოს არის თასებში, თან 9-ზე ყავს. 33 წუთია ვიღებთ ხახნო, პირველად ასე დიდი ხანია ვიღებთ ვიდეოს. კაი, წამოხა. დავაი, რა იყო ბიჭო იმან? რაღაცა კრაბი იყო. კლენსია იყო? კი არა. აა. კლენსიც ხო წითელია რაღაცა. აუ რა თიმი ვართ რა არის? გადამგდებები და ერთი ვიღაცა შელი. მაგას არ ვიტყვი. ისმის ჩემი ხმა? კი, ისმის კაცო. ანუ Roblox-ში ისიც შეგიძლია ფეხბურთი და რაღაც სხვა თამაშებიც შესთავაზო ხარ. ხო, ანუ ჩვენ FIFA Super League-აო თუ რაღაცა ქვია, შეიძლება იცოდე, შეიძლება არა. ბევრი რეიტინგი ვარ მე, ალეც ბევრია და გიო არ ვიცი რამდენზეა, ანუ გიოც ბევრზეა საკმაოდ. ოპა, 9, რა 9 ვიჯო? თუ 19. 19. აუ, გიო. აუ, რა აია, ტიკი რა გინდოდა ბიჭო, გავიცე. ოი, რა ხდება? რა ხდება? ჩემ ტელეფონს დაეძიმი თუ რატო ბოლო ვჩართოთ რა. ბრაულბოლი რა ვიცი. აუ ჩემ ტელეფონს დაემართა, მოისა გადავჭურთა მეცი ამას და გვეწები ახლი და შემოვთოთ ხალხი. ხანდახან აფრენ ხოლმე. ვა ჩემი წინაზე ნუ ბრაული რო გადავიღეთ მე და გიო, რო წაიშ რო ანუ კოპირაიტი დაეროდა, წავშვალე. არა, რა ძალიან მაგარი ტაქტიკა ისი რა. რა ხდება? აა ბრაულბოლი, ვაიმე რეებია იღეთ. 600-იანები? ეს 300,000 არა, 250,000 უნდა ავიდე უეჭველი რა. ანუ კვესტები ესე ჩავიღებ და გავდიოთ რა. მოდიაკ. ბიჭებო, ამომაწოდეთ. არა, რიკო გადი აქედან, დამპალი რიკო. გთხოვთ არა. Don't touch me. მოდი აქ. ეგ არის. Let's go, გავიქეცით ხალხო. Let's go. აუ, ეს ვინ მოდის? ჩემი ნაით რაღაცა. მაინც გამოშიშოთ. ო ფრიკი არ ყავდით, გადაუჭიჭკავით თავს. აუ და რიკოს მაგარ ჭვინს ჭამს. აუ რანაირად მომკლა? აუ სენდი ამან თუ რაღაცა. რა რეები ყავთ მაგათ ფრენკი, რიკო და სენდი, ხო? ვაიმე დედა რა მხელასი, აუ ჩემი ტელეფონი ავწიე შემთხვევით. მიდია კოპირაიტს არ დამატებო, ხო? 2 წამი იყო. 2 წამის არა. ოპა, გიორგის პრაიმია ჩემი ხა. ჩემი ხა. ოპა. აუ, ვინ დამადო ბანი? ბანი რა, ანუ რო არ მე მგონი სენდი იყო. რა ხდება? რა. სენდი თამაშია. გიო, კი, ბრაუბოლია, კი რა. კი, ბრაუბოლი. ოპა, ნახე გიოს რა პინები აქვს, იმენა დაგვცო ყველას. ოპა, ტანკი და დიმეჯ დილერი. ელ პრიმო ხო ტანკია? ხო? კი, ტანკი. ტანკი და დიმეჯ დილერი. ანტიტანკი ვართ. შენი ანტი ყველაფერი უფრო არ. ანტია. აი, წავალ მე მაშინ გავიტან, არა არ გავიტან. აი ამ ბიჭუნას მივცე ვიღაცა ელრუდუ პრიმოთი როა. და იმენა კომბო ჩემი. მე გიოს, გიო ალეს და ალე მგონი. ეხა მე ავიღებ, გიოს მივცე პას, გიო მიდი, აიღე. აა ოკეი. ეხა გიო მისცემს ალეს. რა მოხდა? არ ვიცი. ეხა ო გოლ. ფრენკი იყო პრაიმში. აუ აი, ორი ხელი მინდა და 200-ს მიუკაკუნებ. ხო, გამოიწერეთ არჩი და დაალაიქეთ ვიდეო და მე ძალიან რაღაც ვიდეოებსაც გადაიღებ. არის დაუჯერეთ და ეს ვილებთან თამაშობთ, ანუ მასტერებში ვარ. მასტერებში კი არა ვიღაცა პროპლეიერებთან ვართ, რა დროის ეგ, რა დროის ეს არის? 200-იანი ვარ და ვინებს თამაშობ, ჩემი, მოდი იქ. გადაუარე. გადაუარე. აუ ეს ჯუჯუ, მაგრამ ეს იზღება ძალიან ტვინის ჭამ ბრაულე. ანუ ყველა ტვინის ჭამა ის ჯეიონგის გარდა. ჯეიონგ მომღერალი. ტიპებს მომღერალი ვიღაცა ისენი. ოპა, მე მეკარე ვარ, მე რეალურ ცხოვრებაშიც მეკარე ვარ. ვიყავ. აუ ეს ვინე კოდი ამინო. ნოს მოგვიათ კოდა გეწერა. აუ, რა თიმია ბიჭო, ამასთან წამებთან წავაგებთ. ტრიო გადავთოთ რა გეხვეწებით რა. ავიღოთ ჩესტერი და ბარლი. რა, ოი, ჰოპა, მეკარე, გავიქეთ, ხა, let's go. ესე ვიზამთ და ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ოპა, არის პრაიმ, შეხედე თუ. ტიპები რეიფს რა ქნა ეხა ამ ეს რა იყო? ჩეთერები არის, ჩეთერები არა, მასტერებში ვთამაშობთ, როგორ მასტერები. რა უნდა ვიყო? გეხვეწები ტრიო გადავდით რა ჩემო ძმებო რა. ნიცა. ოი. თოფიში. გიო შენ ჩესტერი აიღე. 1000-ზე მინდა უკაჩო რა გავაკეთო? რიკო? 1000 ვიყო. რა 1100-ზე? მე რატო? და იქ ზო გაუბერ მე. ოპა, ხო? მაგრამ ანუ მე ჩაგრავ. ეს ბასტერს ავხაჩო ალბათობით 1000. აი ბასტერს სკინი უკეთეს ხო? აუ ვიცი ძმა ორ წამში გამაგორებენ მე და თქვენი არ ვიცი. და გიო რა მოსე მოიკლე. გიო რა let's go come on. ხახო, ალეს არხი გამოიწერეთ და ლაიქეთ, რომ ბევრი ვიდეო გამოუშვას უეჭველი და რა უნდა მეთქვა, რა ვიცი, არის ღილაკი გააქტიურეთ, რომ მოგივიდეთ მესიჯი, რომ ალექს გეიმსმა დადო ვიდეო, უმაგრესი ვიდეო. აუ, რა ვიდეო არ ვიცი, მაგრამ რამის. მაგარი ვიდეო გამოვა, აი ბოლომდე უყურონ და ნახავენ რა, შეფასება ეხა უკვე ძალიან მაგარი ვიდეოა რა. ოკეი. ედიტი რა არის. ძალიან საინტერესო ვიდეოა. ოპა, საინტერესო ვიდეოა, უეჭველი გადადით. ისე ხახო, ანუ ძალიან მომეწონა, რომ შენ პოსტს სულ რაღაც 1 საათში 13 ლაიქი ქონდა თუ 14, მე მგონი 13 ქონდა და 2 ლაიქი, ლაიქი მეთქი, რა ქვია იმას ბიჭო? იმას რა ქვია? კომენტი. აჰა, სწორი ხარ? სწორი ხარ. ვაიმე დედა, ვაიმე ეს რა თიმია ჩემი, გადით ამ ეხლა დაილმაიკირე ხტუნაობს და ორ წამში რო გაგორდეს. ანუ გამაგორეს. აა რა დაინმაიკია, ჩემი. უკალი მაგრამ ალე შენ აიღე 300, შენ ბარლი აიღე. არა 300-იანი აიღე გვიყვიათ რამე. თუ გინდა აღარ შევიდით, იცი? მე 300-იანი რა. ბარლი მე. აიღე მერე. გადაუჭის ქვეყანას თავ. ეხა ბული რო ამყავდეს და ვინ გამოგვის? ეხა ბული რო ამყავდეს და აუ. აუ რა დრო იყო ბიჭო 25 რამზე უყავდა ბული ვაიმე. 28 რამზე რო ავქაჩი მაგაზე მეორე ასფერი მინდოს. ხო ალექსანდრე ლეკისზე ხო ლეკისზე. ძიმა რა ალექს მობაილ გეიმინგზე. მე რატო არ ავიქე? Let's go. აუ გიო გეხვეწები იუთუბერობა დაიწყე და სამი იუთუბერი ვიქნები. ადრე გიო იყო იუთუბერი, პროსტო თავი გაანებე მე. ლაიქები არ ქონდა. მერე რა გიო დაიწყე და გაგაპიარებს, ბრატ. აგერ ვართ ორი მაგარი იუთუბერი და მეტი რაღა გინდა. 250 რაღა 254 და ალის რამდენი აქვს არ ვიცი, აღარ მახსოვს. 120 თუ და მეორე აქზე 666 აქვს ხო? რა უნდა ამითქოს? კულილა ედგარი. ოპა CR7-ის პრაიმიო, ჩემი კაი. CR7-ის პრაიმიო და ოპა. და ეხლა უნდა მოკლათ ეგ თქვენო, აი მე 19 გვაქვს. რა შვებით? ალი აღადავებ? აუ ეხა ეგენი გაჩნდებიან, იკუნწურებენ და ჰოპ. ოპ. Easy peasy lemon squeezy. ერთი ხელი მინდა, ზუსტად ერთი ხელი მინდა და 200-ზე ავიყვან, თუ პირველზე გავალ 201-ზე ავიყვან და თუ მეორეზე გავალ ზუსტად 200-ზე მე მგონი. არა, შენ დროდის დაუხურავე ამ იმას ბრაულერებს რა. ანუ ბრაულერების რაოდენობას, ანუ 99 როდი, ანუ სულ როდის, ანუ ჯამში რამდენიც გაყვა, სულ ამ ანუ როდის ეხლა ყავს 91 და 99. 19 ბრაულერი გაკლია, ხო? და იცი რა არის დებილობა? უბრალოდ ლეგენდაურ ბრაულერი. არა, 17. 17 რანაირად. ჭაში ხო? ეხლა ხო ვიცი ავიღე. ხო, ხო. ბიჭო, კიდე ლეგენდარული მოდის კიდეც ერთი, მოდი კიდე ლეგენდარული. ბიჭო, გაუბეროთ მაღაში იგივე. ანუ ხახნო, გიო ესე იმიტომ ლაპარაკობს, რომ გიო, შენი ამბავი მოყვე? არა. კაი, ანუ გიო იყო და არის რა. მოკლედ გიო იყო, ორი ჩესტერია ერთა ჩემი კაი, აღთი. ჩესტერები ჩემ გარდა ყველას ყავს ჩესტერი და მე რა ბედი ვარ. სკინი გააგდე. უნო ჩესტერი ყავს ხო გიო შენ? უნო სკინი მაქვს. მახსოვს უნოს ჩესტერი რო გამოვიდა, ეგ დავხურე, მაგრამ თვითონ ჩესტერი არ მომცადა, რა დებილობაა ეგ არ ვიცი. სკინს გიგდებს და ბრაულერს არ გიგდებს, რა პონტია. მე სკინი მერე ავიღე ჩესტერი. ავაბრო. რამდენი ხანია ვიღებთ? 46 წუთი ავიღებთ პირველად აი ამდენი, აი პირველად. 46 წუთი ავიღებთ ახლა. 46. ვა. ავი დავთიმერდეთ მორტის. შენ დაპარო შენ. ო ეს რათი? ბიჭო ეხლა სუპერებით მივანგრიო გინდა? მოდი რა გაუ. არა, ბიჭო მოკვდება. მიდი. არა. არა უშავს თასები მომემატა, მე 4 თასი. ოპა. 180 და რამდენზე ვარ? 195-ზე ვარ. მშვენიერი. რიკოზე, ნიტა, ფასტერი, მახი. ოპ. აუ რა შვებით, რა რიფს იღებთ ეხა? მეგი, ბული და ელ პრიმო. ეუ, რა სკინი გაგიო ჩემი რა. აუ, ავიღო. ოპა, ალეს პრაიმი, ალეს სკინების პრაიმი. აი, სკინი, მაგრამ მე ვუსე. მე ჩააგირჩევ გიო. ყურაბინი, ეს სკინი მეც მაქვს. გიო, შენ მოდი აიღე. ერთი ვარიანტი მაქვს რა, უფრო უკვე ორი ვარიანტი მაქვს. აქედან ყველაზე კაია უფრო აი ეს აიღე გიო შენ. გეილს ეგ ჯობია, თან ვაფავერზე ყავს და. აუ ბიჭო რა სკინი გაქვს ჩემი. პესი შეღებ ალე? არა. ბიჭო ეს კაი სკინია. კი. კი. ო ბიჭო, ეხლა მინდა იცი რა დამთავრდეს ეს ხო იცი აი თასები როცა აგროვებ აი 400-ს მეტი. არა 100-ს მეტი უბრალოდ. ლურჯი თასები. ბიჭო, ესე უკვე მინდა დამთავრდეს, იმიტომ 400-მდე ცოტა ხანში ავალ. 318 მაქვს თასი ეხლა ლურჯი. ოი მიდი. ეხლა შენ უნდა ავკაჩოთ. შეიდი? არა. შელი. შელია? ვახთებ რატომ იჭედავს? ო მაგრამ იჭედავს და წავაგებთ ეხლა ხო? არა სემი. არა ბიჭო, სემი კაია, პროსტა შუას დებილურად შეურაშე და მე კიდე მაგრამ იჭედავს. არა მე ვერ თავშვა მაის. ავიღებ. არა რა არ გაიშვა. არა. მარტო მე ვიქნებ ნორმალური. 400-იანებია, ერთი 200-იანი. ეს ყველაზე კარგი სკინია. ალე ის დააყენე? ვა, ვიკედ სტუა ხო ეგ? აჰა. ის მისტერ ფლაია. სკინების სახელები ვიცი მე მგონი. ჩემი? არა, ბევრი ბრაულერის სკინი ვიცი, მაგალითად ბასტერის სკინებში ერთი ბიჭო, ერთი ანუ მე სკინი თითქმის ყველა ბრაულერზე მაქვს რა, ერთის გარდა. რაზე არ მაქვს? ხო იცი. ბასტერი? ხო. ბასტერზე ხო. არა, რა მაგაზე არის. ხო, მართლა არ იტყუება, მართლა ყველაფერზე აქვს სკინი ბასტერის გარდა. მე მაგაზეც მაქვს, მაკარონი მიკოროა. ხო, მაგრამ ჩვეულებრივი მიკო ჯობია მაგას. ხო, ჩვეულებრივი მიკო 7 პავერი დავქასი მალე. 7, ხო, შენ გრომი ხო 7 პავერი თაკაჩი 1000-ზე, ხა ხო. 7 პავერი თაკაჩი 1000-ზე. მიკოს, მეტად რო გავქაჩო. 1000-ზე ყავს? არა, საყო გილოცო, არ ვიცოდი. უი, ამ შემთხვევაში პირველზე გავედი და 200-ზე გავკაჩეთ. ვა! ორი ბრაულერი 1000-ზე და 7 პავერი საყო. ოპა, ნოკაუტი და ჰეისტი ამეხსნა. 51 წუთია ვიღებთ ვიდეოს. რა გინდათ ვითამაშოთ? ბიჭო, მოვრჩი თუ კიდე ვითამაშოთ. წამხა ერთიც ვითამაშოთ და რავი მოვრჩით. ეხლა რო წავყოთ ბიჭო მე. უნდა მოვიგოთ უეჭველი.